მისი ნამდვილი სახელი საიმონ გრინია. მუსიკის კეთება შორეულ 90-იან წლებში დაიწყო, სახელად ბონობო შეერჩია და მშობლიური ბრიტანეთით არ დაკმაყოფილდა. საკუთარი თავი მსოფლიოს გააცნო. ამ დროისთვის ხუთი სტუდიური ალბომის ავტორია, მათგან ბოლო 2013 წელს გამოვიდა. მის მუსიკას ელექტრონიკის, დაუნტემპოსა და დრიფ-ჰოპის ჟანრში აერთიანებენ. 2000-იანი წლებიდან ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად არტისტად ითვლება. მისი ლაივების მოსმენა YouTube-ზე შეგიძლიათ, აი უკვე ლაივში მოსმენას კი თბილისში. 16 მაისს კულტურის სახლში მეტრო დელისთან შეძლებთ. ძალიან ბევრი არტისტი ჩამოვიდა, ძალიან ბევრი უკვე თბილისში და დადგა ბონობოს ჯერიც და ბონობოც უნდა ჩამოსულიყო და თან მოგეხსენებათ ტერმინალის პირველი ივენთი არის ეს ღონისძიება და შესაბამისად ბევრი ფიქრის შედეგად გადაწყვეტეთ რომ ბონობო იქნებოდა ის არტისტი რომელიც რაღაცნაირად ხაზს გაუსვამდა ჩვენ გემოვნებას, ჩვენ მიმართულებას. ბონობოს მასპინძელი კულტურის სახლია. ის ქართველი მსმენელის წინაშე დიჯეი სეტით ზარდგება. როგორც ამბობს, დიჯეინგით თითქოს ყველაზე საყვარელ საქმიანობას დაუბრუნდა. ლაივის ვერაფერი ვერასოდეს ვერ შეედრება. ეს დაუწერელი კანონი არის ამ სფეროში, მაგრამ დიჯეი სეტიც ბონობოსი ძირითადად აგებული არის მის საავტორო ტრეკებზე და პლუს ის სელექცია, რომელსაც აკეთებს ამ სეტისათვის არის განსაკუთრებული. ბონობოს მასპინძელი ქალაქი თბილისია, ყოფილი პროფკავშირების სასახლე, რომელიც ახალი წლის ივენთების სერიისა არ იყოს, უკვე 16 მაისს სრულიად სახეშეცვლილი დაგხვდებათ. გაქრება სკამების რიგი, რკინის ფარდა და დენსფლორი პირდაპირ სცენაზე მოეწყობა. ის გარემო, რომელსაც ახლა ხედავთ, აბსოლუტურად სხვანაირი იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ მთლიანად მოხდება პარტერის კამების დემონტაჟი და თვითონ სცენა კულტურის თეატრის, რომელსაც ახლა შავი ფარდა არის ჩამოფარებული, ის შავი ფარდა, რა თქმა უნდა, შავი ფარდაც არ იქნება. კამები თავიდან ბოლომდე იქნება აღებული პარტერის და გამოყენებული იქნება დენსფლორად. თეატრის სცენაზე შენდება ბარები და მთავარი სცენა, რომელსაც არტისტები გამოდიან. ბონობო ახალი ივენტ გრუპის ტერმინალის პირველი პროექტია. რამდენიმე თვის წინ შეიქმნა და ცდილობს უკვე საკმაოდ კონკურენტუნარიან სისტემაში ადგილი დაიმკვიდროს, საკუთარი კონცეფცია შექმნას და ყველასთვის გასაგები გახადოს. ტერმინალი ვართ მეგობართა გაერთიანება. ღრმა კონცეფცია გააჩნია ტერმინალს. ეხა პირველივე ჯერზე ძალიან რთული ამ კონცეფციის მოყოლა, მაგრამ ეს ივენტ ყოველ ივენტთან ერთად გამოიკვეთება, თუ ვინ არის ტერმინალი და მასში გამოკვეთილი ადამიანი ერი, რომელიც უკვე ინტეგრირდება ვიზუალის სახით ჩვენ მომავალ ივენტებზე. ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რაღაც ფორმის სახით იქნება ყოველ ივენტზე ინტეგრირებული. ტერმინალის პირველი ივენტის თარიღი 16 მაისია. კულტურის სახლში ვაჟებ შაველაზე 16-ში ბონობოს დიჯეი სეტს მოუსმენთ. ბილეთების შეძენას ივენთერჯიზე და კარზე შეძლებთ. მსმენელის რაოდენობა და გამოხმაურება კი უკვე ტერმინალის წარმატებას და მომავალი ივენთების ბედს განსაზღვრავს.